გამარჯობა ჩემო მეგობრებო, მე ვარ სანდრო და დღეს მინდა გადავიღო ვიდეო, რომელიც ალბათ ძალიან დაგაინტერესებს. მინდა გადავიღო ზოგიერთ კომპიუტერს, რომელსაც აქვს ბევრი ვირუსი, ბევრ შემთხვევაში, აი უტრიალდება კომპიუტერის ეკრანი. და რა უნდა მოვიქცეთ როგორ უნდა მოვიქცეთ ამ შემთხვევაში? აი შევდივართ. აი აქ შევდივართ. და აი აქ იქნება ოთხი ჩამონათვალი და აი ამის მიხედვით ჩვენ კომპიუტერი ტრიალდება. თქვენ შეიძლება გქონდეთ აი აქ ეს ლურჯი იყოს აქ, ან აქ და თქვენ არ იცოდეთ რას ნიშნავს. ამიტომ როდესაც შეხვდათ, თქვენ დააკლიკეთ აი პირველივეს და თქვენი კომპიუტერის ეკრანი გასწორდება. მაგრამ თუ გაქვთ ვირუსები, ეს შეიძლება მეორეჯერაც გაიმეოროს და ცადეთ, ძალიან მარტივი ხერხია. მე მაქვს გადაღებული, მაგრამ მეორე არხიში, აი სულ პირველად რო არხი მქონდა, ალბათ ნახულიც გაქვთ ის ვიდეო და დღეს მინდოდა რომ გადამეღო გახმოვანებაც რომ ყოფილიყო. და აი გადავიღე, როგორც ხედავთ. აი და სულ ეს არის ძალიან მარტივია და თუ მოგინდებათ რომ კიდე სხვა ვიდეოებიც გადავიღო, დააკომენტარეთ, მოიწონეთ ჩემი არხი და აუცილებლად გადავიღებთ, დაწერეთ კომენტარებში კომპიუტერზე რამე ინფორმაცია თუ გჭირდებათ და აუცილებლად დაგეხმარებით. ნახვამდის ჩემო მეგობრებო, მოვალ შეხვედრამდე.